10,000-ზე მეტი COVID ინფიცირებულის მომსახურება, 200,000-ზე მეტი სატელეფონო კავშირი, მილიონ ლარზე მეტი ანაზღაურება COVID ინფიცირებულ დაზღვეულთათვის, მხოლოდ 3%-ის ჰოსპიტალიზაცია, მაშინ როცა ქვეყნის მასშტაბით არის 15%-იანი მაჩვენებელი. Აი ასეთი არის შედეგები სადაზღვეო კომპანია Ardis COVID-ის მართვის მოდელის მუშაობის საფუძველზე და რას ეფუძნება COVID-ის წარმატებით მართვის Ardis-ეული მიდგომა და რა გზა გაიარა კომპანიამ პანდემიის პირობებში. სტუმრებთან გეგმავთ დეტალურ საუბარს. თეონა გოდერიძე Ardis ბიზნესის განვითარების ხელმძღვანელი და ეკა ერგემლიძე Ardis სამედიცინო და სიცოცხლის დაზღვევის დირექტორი შემოგვიერთდნენ. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. დილამშვიდობისა. სადაზღვეო ნაწილში უნდა თავიდანვე დავიწყო იმ შესაძლებლად, რომ 2020 წელს ყველასთვის იყო დიდი გამოწვევა და მათ შორის სადაზღვეო კომპანიებიც აღმოჩნდნენ სრულად ახალი რეალობის წინაშე, როცა მომსახურება არ შეეძლოთ უშუალოდ თავიანთ კლიენტებთან პირისპირ. შემდეგ გაჩნდა უკვე სრულად სხვა და ბევრი ექიმისათვის ამოუცნობი დაავადება, რომელსაც დღესაც სწავლობენ. თქვენი გადაწყვეტილება და გადაწყვეტა როგორი იყო იმ ახალი გარემოების, რომელიც პანდემია მოიტანა და შედეგები კი უთხარით მოყურებელს და ამას მიუბრუნდებით აუცილებლად. კი ბატონო, პანდემიის დასაწყისში, გასული წლის თებერვალში ჩვენ უკვე დავიწყეთ იმის გააზრება, რასთან შეიძლებოდა გქონოდა საქმე და ძალიან ასეთი მყისიერი გადაწყვეტილებების მიღება მოგვიწია, იმიტომ რომ უკვე პანდემიის გამოცხადებისთვის მზად ვიყავით, რომ ოფისი დისტანციურ მუშაობაზე გასულიყო და ამ დროისათვის ასევე პრაქტიკულად უკვე შევამზადეთ ყველა ის სერვისები, რომლის მიღებაც დაზღვეულებს დისტანციურად შეეძლებოდათ. ამ ვითარებაში, ამიტომ რეალურად გვიწევდა ყოველდღიურად მსჯელობა, ყოველდღიურად გაანალიზება ამ სიტუაციების და მყისიერი გადაწყვეტილებების მიღება. ანუ რეალურად ინფრასტრუქტურულად მომზადებულები იყავით, მაგრამ მეორე არის სისტემა, როგორ მუშაობს, რა გამოწვევები დადგა, იმიტომ რომ სიურპრიზები დარწმუნებული არ იქნებოდა. მით უმეტეს პირველი ეტაპის შემდეგ ნახეთ საკმაოდ რთულად გადასატანი ტალღები, როდესაც ინფიცირებულთა რაოდენობა იზრდებოდა და აქტიური იყო ძალიან სამედიცინო მიმართვები. თქვენ შემთხვევაში რა ვითარებასთან გქონდათ საქმე? კი ბატონო, გიპასუხებთ. ურთულესი იყო პირველი ტალღიდან დაწყებული დღემდე მეოთხე ტალღა კიდევ უფრო რთული, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში კარგად იმოქმედა ჩვენმა ასე ვთქვათ იმ გეგმარებამ, რომელიც ვასწრებდით ასე ვთქვათ ტალღებს და ჩვენი გეგმა იყო უფრო პესიმისტური, ანუ უფრო მეტად გათვლილი შესაძლო, უფრო მაღალ რისკებზე, ვიდრე რეალურად გვიდგებოდა და ამან თავისი ფაქტორი იქონია, იმიტომ რომ ცხადია მომზადების დონე უფრო მაღალი ხდებოდა, ვიდრე ასე ვთქვათ იყო უშუალოდ ის მომართვიანობა, რომელსაც ჩვენი სისტემა გაუძლებდა თუ არ გაუძლებდა, აი სწორედ აი ამ ბალანსის დაჭერას ვახერხებდით ჩვენი წინასწარი გეგმით. თავარი რაც გაკეთდა იყო ის, რომ მოგეხსენებათ სადაზღვეო კომპანიისთვის პანდემია ეს არ არის კლასიკური სადაზღვეო რისკი, ეს არის სახელმწიფოებრივი გამოწვევა და ძალიან ბევრი სადაზღვეო კომპანია, როგორც საქართველოში, ისე საქართველოს მიღმა პანდემიურ რისკებს ტოვებს საკუთარი ხელშეკრულებების მიღმა. ცხადია, იმიტომ რომ ეს პრობლემა იმართება სახელმწიფოს მიერ და ჩართულია ამაში გლობალურად მთელი მსოფლიო, ხომ? დღესაც ვუყურებთ ყველანი და ამის მომსწრევად. მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ჩვენ თქვით, რომ ჩვენი ის მთავარი ღირებულებები, რაზეც დგას ჩვენი კომპანია, მთავარი ფასეულობა არაფერი იქნებოდა თუ ჩვენს დაზღვეულებთან მოგვიწევდა კონტაქტის გაწყვეტა, აი ესეთ ძალიან მნიშვნელოვან მომენტში, იმიტომ რომ ეს არის არამხოლოდ ვირუსი, ეს არის სრულად ფსიქოლოგიური მდგომარეობა, რომელიც ცვლის მთლიანად ადამიანს, ეს არის პანიკური შიში პირველ რიგში ვირუსის დადასტურების მომენტიდანვე და აი ამ დროს, როცა შენი სადაზღვეო კომპანია, რომელსაც თვლი, რომ შენი მეგობარია, შენზე ზრუნავს და ასე შემდეგ, ზუსტად და ამ დროს გიპასუხოს, რომ ეს სადაზღვეო დაფარვა არ არის, ჩვენ ვერ გადავდგით აქეთკენ ნაბიჯი და ვთქვით, რომ სანამ ჩვენი საკუთარი რესურსები ამას გაუძლებს, გვეყოფა, ჩვენ დავდგებით ჩვენი დაზღვეულების გვერდით. და ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, რომ ეს არ არის მონორისკი, ხო? გარდა COVID ინფიცირებულებისა ჩვენ ყავს სხვა არა COVID ინფიცირებული დაზღვეულები, რომელიც ასევე უნდა გვემართა და საყურადღებო მათი მდგომარეობა. ბატონ გიორგი და მთავარი მიზანი ჩვენი იყო, რომ მათი სრულყოფილი მომსახურებაც არ შეფერხებულიყო. ამიტომ რაც გავაკეთეთ, ეს იყო პრაქტიკულად ორი ახალი ეკოსისტემა შეიქმნა ერთ სადაზღვეო კომპანიაში.
თავიდან ბოლომდე დაწყებული ოპერატორებით, ექიმებით, ასისტენტებით, ადმინისტრაციული მენეჯერებით და ორი დიდი ბირთვი მართავდა ორ ცალ-ცალკე მიმართულებას COVID ინფიცირებულის და ეს არ იყო კარანტინის გამოცხადებამდე, ხო? ამ მოდელი. არა, ეს არ იყო კარანტინის გამოცხადებამდე. პანდემიამდე, ანუ არა, ცხადი არა. ცხადი ამის საჭიროებაც არის. არ იყო, სწორედ ამას ვამბობ, რომ ჩვენ ad hoc მოგვიწია ამ ყველაფრის გადაწყობა ძალიან მოკლე დროში, მაგრამ ეს რომ არ გაგვეკეთებინა, პრაქტიკულად ჩვენ ვერ შევძლებდით ვერც იმ ხარისხის შენარჩუნებას, რაც ჰქონდათ მანამდე ჩვენს დაზღვეულებს, არა COVID სიტუაციაში და რეალობაში და ცხადია ამის შემდეგაც იქნებოდა უფრო ხო, ხო, ბიზნესის განვითარების მიმართულებას ხელმძღვანელობთ კომპანიაში. აი ეს კითხვა თეონა. ეს გეგმები, რაც თქვენ ჩამოასახელეთ, ბიზნეს მოდელი, რომელიც შემდეგ უკვე სტრუქტურულად ჩამოყალიბდა. მან განიცადა კორექცია ამ ყველაფრიდან გამომდინარე და რა დარჩა დღის წესრიგში ის, რაც თქვენ 500 დღის წინ კვლავ დაგეგმილი ქონდათ. ნუ თქვენ მიმართულებას განსაკუთრებულად ეიოლება არა, ნაწილია დაგეგმვისა ამ შემთხვევაში კომპანიის განვითარებიდან გამომდინარე. რა კორექცია შეიტანეთ და იმიტომ რომ ნუ თქვა ის რასაც ეკაყვება, გასაგები არ არის ძიმე ადაპტირებადი, მაგრამ რუტინა არის. რა დაექვემდებარა დაგეგმვას და რა დაექვემდებარა კორექციას? დაგეგმას დაექვემდებარა ბატონ გიორგი სწორედ ეს, რომ ეს ახალი მოდელი რაც აღწერეთ და ეს სინერგია. ორად გაყოფილი ნაკადის მართვა. ამან გარკვეული სისტემურობა შექმნა კომპანიაში და პირიქით, იმდენად დიდი ჰარმონია შემოიტანა, ჩვენ თვითონაც არ ველოდით, იმიტომ რომ სრულ ერთმანეთთან შეწყობილად საათივით მუშაობდა ორივე მიმართულება, იმიტომ რომ მაგალითად ხო, ანუ პანდემიის მართვაში ძალიან ბევრი ხარვეზია, რომელიც ახლა სახელმწიფოსაც თავისი რესურსი ძალიან უჭირს ამის გადაჭრა. მაგალითისთვის როგორ მოძრაობს და როგორ გადაადგილდება დაზღვეული ინფიცირებული კვლევების ჩასატარებლად, ხო? სახელმწიფო ცხადია ვერ აკეთებს ამის რესურსით უზრუნველყოფას თითოეული მოქალაქის მიმართ გადამუშავების ნაწილშიც აბსოლუტურად. ამიტომ ჩვენ გავიაზრეთ, რომ ეს პრობლემა არსებობდა და შესაძლოა COVID ინფიცირებულ დაზღვეულს აი ამ გზაზე კიდევ სხვა ადამიანების რისკის ფაქტორი გამხდარიყო, დავიწყეთ მათი მომსახურება უშუალოდ ჩვენი სატრანსპორტო საშუალებებით, რომელიც სრულად აღჭურვილი იყო, ანუ იზოლირებული მძღოლი, COVID გადატანილი, აცრილი, ასე შემდეგ, რატომ რომ დროულად მოგვეხდინა მათი სიმპტომების გამწვავებისთანავე მათი ჯანმრთელობის მონიტორინგი კვლევების და სხვა მაღალტექნოლოგიური კვლევების ჩათვლით და ეს რადგან ხდებოდა ძალიან გეგმაზომიერად, გარკვეული, ანუ ზუსტად იმ დღეების დინამიკით, რომელსაც ინდივიდუალურად პაციენტის მდგომარეობა მოითხოვდა, ჩვენ მივიღეთ რეალურად ის შედეგი და ქალბატონიკაც დამეთანხმება, რომ ეს არის რითიც შეგვიძლია სტატისტიკურად ვიამაყოთ და არა იმით, რომ უბრალოდ ჩვენი საქმე გვიყვარს. ძალიან დაბალი ჰოსპიტალიზაციის მაჩვენებელი. დიდი მადლობა. ამოსავალი უბრალოდ გასაღები ასეთი დაბალი სტატისტიკური მაჩვენებლის. გასაგებია რომ სტატისტიკა კი, ჰოსპიტალიზაციის სტატისტიკა COVID-თან დაკავშირებით რიცხვებია და ბევრად მნიშვნელოვანი ადამიანები არიან, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს ის სტატისტიკაა, რომელიც ძალიან საინტერესოა. რამ განაპირობა ასეთი მაჩვენებელი და ჯამური დატვირთულობა თქვენი ერთდროულად ყველაზე მაქსიმალური პაციენტების რაოდენობა, რაც არდის დაზღვევებში ყოფილა, ანუ რამდენი ადამიანი მართეთ? რამდენი ადამიანი? მართეს ერთდროულად ინფიცირებული. COVID ინფიცირებულზეა საუბარი. რა თქმა უნდა, შედეგი პირველ რიგში არის ოჯახის ექიმების დამსახურება, პირველადი ჯანდაცვის რგოლი, სწორი მართვა არის აქ გადამწყვეტი და რეალურად ჩვენი ოჯახის ექიმების მიდგომა პირველ რიგში ისინი ხელმძღვანელობდნენ ჩვენ დასაწყისიდანვე აქტიურად ვიყავით ჩართულები, ვეძებდით დასავლეთის გაიდლაინებს, ვაჯერებდით საქართველოს გაიდლაინებთან, ვიღებდით კონსულტაციებს, ამას დღესაც ვაგრძელებთ პრინციპში. ვირუსოლოგებისგან, იმუნოლოგებისგან, ეპიდემიოლოგებისგან მუდმივად მიმდინარეობდა ტრენინგები ოჯახის ექიმების ამ პროტოკოლების და ინდივიდუალური მიდგომების, ესე ვთქვათ, ერთდროული მოქმედებით, როგორ ემართათ პაციენტები. ამიტომ მე ვთვლი, რომ დაუგვიანებელი, ესე ვთქვათ, დროული ზარები COVID ინფიცირებულთან, პერიოდულობა აბსოლუტურად დაცული სიმძიმის განსაზღვრა დროულად, აი ეს მოქმედებები განსაზღვრავს და ოჯახის ექიმების სწორი მართვა განსაზღვრავს იმ შედეგს, დროული რეაგირება და ყურადღება რა, რაც მგონია რომ ქვაკუთხედია. რა თქმა უნდა, დროული რეაგირება.
და სწორი მართვა და აუცილებლად უნდა გავაკეთო აქცენტი იმაზეც, რომ ჩვენი ოჯახის ექიპები თავისუფლები არიან ამ მართვის ნაწილში იმ კუთხით, რომ ისინი უნდა მიუდგნენ ყველა პაციენტს ინდივიდუალურად, მისი ანამნეზის გათვალისწინებით, სამდევი დაავადებების გათვალისწინებით და ასე შემდეგ. 3% არის ძალიან დაბალი მაჩვენებელი. მე არ შემიძლია მსოფლიოს რომელიმე ქვეყნის მაგალითი მოვიყვანო, იმიტომ რომ საშუალო სტატისტიკა, რაც ჩვენთან არსებობს 15%-იანი, არის სწორედ საერთაშორისო პრაქტიკიდან გამომდინარე, თორე ჩვენ გქონდა უფრო მაღალი. ჩვენც არ გვჭიროდა და ძალიან ბევრჯერ გადავამოწმოთ დეტალურად, რამდენი ჰოსპიტალიზაცია იყო ჩვენ დაზღვეულებში. მაქსიმალური რაოდენობა ერთდროულად მართვის ერთდროულად აქტიური кейსების გქონდა აგვისტოს პერიოდში 1200 დაზღვეული ერთდროულად, რომელსაც ერთდროულად ეწეოდა თქვენი ოჯახის ექიმების გუნდი ამ ყველაფერს. ბოლო კითხვა და ძალიან მოკლე პასუხით მინდა, როგორ აგრძელებთ? ანუ სისტემა ნარჩუნდება და რჩება და ამ სისტემის შედეგის დადებითობის შეფასების შემდეგ, იმედია რომ მალე წავა ეს ვირუსი, რას შეცვლის თქვენს დაგეგმვარებაში სამომავლოდ პანდემია ოდესმე რომ დასრულდება? ანუ რა სტრატეგია, რა გასწავლოთ? ეს მოკლედ. მე გიპასუხებ და შევეცდები ძალიან მოკლედ. პირველ რიგში გვასწავლა ის, რომ მუდმივი არაფერია, ერთ ადგილას არ უნდა იდგეს არც სისტემა, არც ადამიანი, არც პროფესიონალი და მას უნდა შეეძლოს სწრაფი ადაპტირება ნებისმიერი სიმძიმის გამოწვევაზე. ეს გვასწავლა და ეს აუცილებლად დარჩება ჩვენთვის სახელმძღვანელოდ მომავალშიც. ბატონმა გიორგიმ სწორად აღნიშნა, ვირუსი არსად წასულა. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ რამე მოვიგეთ, ეს არც ბრძოლა მოგვიგია და სამწუხაროდ არც ომი დასრულებულა. ჩვენ უბრალოდ არდის მოდელით გვინდა რომ გარკვეული მაგალითი მივცეთ ჩვენს კოლეგებს, სამედიცინო სექტორს, საზოგადოებას, რომ პატარა ერთი დადებული აგურით, რომელიც ჩვენ გადავდეთ ამ პანდემიის მართვაში, ჩვენი არსებული რესურსით, რომელსაც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, რომ ის საკმაოდ შეზღუდული იყო და ცხადია სამედიცინო პერსონალიც ვერ ეწეოდა ინფიცირებულთა რაოდენობის ზრდას, თურმე სწორად დაგეგმით, ნაკლები პანიკით და ასე ვთქვათ, ძალიან გეგმაზომიერი ქმედებებით ამის გადალახვა შესაძლებელია, მაგრამ გამოვყოფ, რომ არა ძალიან დიდი სოლიდარობა და თავდადება გუნდის, მათ შეწირეს ძალიან ბევრი, მათ შეწირეს პრაქტიკულად პირადი სივრცე, პირადი სამუშაო და თავისუფალი საათები იმისთვის, რომ ემართათ COVID ინფიცირებულები 24 საათის განმავლობაში, იმიტომ რომ ესეთი გამოწვევა ხშირად არ ხდება და მათ სრულად ჰქონდათ გააზრებული საკუთარი პროფესია, ექიმებს გულისხმობ. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აბსოლუტურად და რაც აუცილებლად აღარ დაუბრუნდება ძველ ნორმას, როცა ჩვენ დაუბრუნდებით ნორმალურ ცხოვრებაში, ეს არის სრულიად ახალი მომსახურების მოდელი, რომელიც თითქმის მთლიანად გაციფრულდა და აღარ საჭიროებს. მუზრუნა ძალიან კარგი გამახსენებლად დაგვიტომა თეონამ, რომ დავირუსებული პაციენტების გარდა სხვა პაციენტებიც, არა COVID პაციენტებიც არ უნდა დაგვავიწყდეს ამ საგიჟებში. დიდი მადლობა ამ შეხსენებისთვის. მადლობა სტუმრობისთვის. კომპანია ARDS და მის წარმომადგენლებს, თეონა გოდერიძე, იგი კომპანია ARDS ბიზნესის განვითარების ხელმძღვანელი გახლავთ და მადლობა ეკა ერგემლიძეს, რომელიც ARDS-ში სამედიცინო და სიცოცხლის დაზღვევის მიმართულების დირექტორი გახლავთ. წარმატებული დღე და ჯანმრთელობა თქვენ.